მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. სიტუაცია, რომელიც არაყოვნებს და მაინც შემოდის. რისთვის უნდა იყოთ მზად? საინტერესოა, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Gavides dro da ai ahtes es informatsia da gagaxsendet tken dghevandeli taros gashla da ai mashin im kalbatonma rom tkva taros gashlis dros ai es ai ekhla mokhta gagaxsendebat kargit abov nakhot ise igi saja mimdinaro sajaro gashla aze temaze situatsia romelits araqovnebs da shemodis mains ristvis unda iqot mzat nakhot Risis unda iqot mzat. Gmertma knas rom iqos pozitivuri informatsia. Pozitivuri informatsiasat sjirdeba dakhvedra tavisebulat, kho? Ratkma unda, chven ro gvetsodineba ra situatsia shemodis, shesobamisat ganvetsqobit mis dasakhvedrat. Otkhianis kvertkhebi, ragatsas igebt akhals. Შვიდად ხართ, სიმშვიდით, სავარაუდოდ ფინანსური კეთილდღეობა. Სავარაუდოდ ფინანსური კეთილდღეობა, რაღაც დიდი წარმატება, რომელზედაც საუბრობთ ოჯახში ყველანი. Შეიძლება ამას მოყვეს სუფრაც, რაღაც დიდი ლხინი, დიდი სიხარული, ამასთან დაკავშირებით. Ais da icit rari risvis unda iqot mzat nakhot aba ganvitareba amovlenebis ganvitareba amovlenebis mi ar vitsi vin khart tken sheilba latariashi imarjvebt sheilba ar vitsi ragats karieruli tsarmateba didze didi ama shekhedet mogeba mogeba ragats didi tankhis mogeba didi tsarmateba zalyan didi zalyan didi tankhebsia saubari შეიძლება სესხის დამტკიცება, მაგრამ სესხის დამტკიცება ბანკიდან ეს ხო არ არის თქვენი, ხო? თქვენი ფული, ასე ვთქვათ, ეს არ არის, ეს ბანკის ფული. ამას რომ ატრიალებთ, მე უნდა დაუბრუნოთ უკან. აქ არის საუბარი რაღაცა მოგებაზე, აი რაღაცა ღვთის მადლი, რაც მოდის თქვენი საქმიანობიდან, კმაყოფილება. ნახეთ. ნახეთ როგორ ინფორმაცია მოდის მათვის, ვინც ელოდება რაღაცა სიხარულს, რაღაცა წარმატებს, რაღაც შეიძლება ახალ სამსახურს, კარიერული წარმატება, ძალიან დიდი, ძალიან დიდი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ შედგა ამ ორი ორგანისგან რაღაც ერთგვარი პროგრამა. ეს რაც შეეხება წარმატებას, ფინანსურ წარმატებას. ეხლა ვნახოთ ჩვენ შემდეგი. შემდეგი საკითხი. სიტუაცია, რომელიც არაყოვნებს შემოდის. პირველი სიტუაცია, რაც არაყოვნებს შემოდის. ეხლა მეორე სიტუაცია ვნახოთ, რაც არაყოვნებს შემოდის. რისთვის უნდა იყოს მზად? ეხლა შეიძლება ეს ყველაფერი ერთ ადამიანზე არ განხორციელდეს და არ ასრულდეს. შეიძლება ერთი საკითხი ერთ ადამიანზე ასრულდეს, მეორე საკითხი მეორე ადამიანზე. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარტო მოგავიწყდებათ. ესე იგი, მეორე სიტუაცია, რომელიც შემოდის არაყოვნებს, რისთვის უნდა იყოს მზად? რისთვის უნდა იყოს მზად? აბა ვნახოთ. ცხრიანის ხმლები ჩანს აქ, თქვენი მდგომარეობა ჩანს, რაღაცა кошмарული სიტუაციიდან გამოსვლა. სიტუაციიდან, რომელშიც კარგად ვერ გრძნობდით თავს და ეხლაც ალბათ ნაწილობრივ მოდის ეს სიტუაცია, კარგად ვერ გრძნობთ თქვენ ამ სიტუაციაში, უკვე მოგბეზრდათ, რაღაცა ისეთი თითქოს მშველილი გჭირდებათ, ეს არის ავადმყოფური სიტუაცია, როცა ადამიანს უნდა გასვლა ამ სიტუაციიდან. აბა ვნახოთ. ფიქრი ადამიანზე, ფიქრი
კონკრეტულ პიროვნებაზე. Ალბათ თქვენ გენიშნებათ ახლა ვიზიტაც ფიქრობთ, აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ამოდის აი რაღაც აი ეს მდგომარეობა. Ამოდის ისეთი სიტუაცია შემოკარგებო, როცა რაღაცა უნდა დასრულდეს, იცით? Დასასრულებელი უნდა დასრულდეს. Გასაგრძელებელი უნდა გაგრძელდეს. Თქვენც ხომ იცით, რომ რაღაცა უნდა დასრულდეს, ხო? Უკვე აი თქვენ თვითონაც გრძნობთ. Და ალბათ არ შეგიძლიათ რომ წერტილი დაუსვათ, მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ დაიხსნათ თავი აი ამ რაღაცა ქრონიკული დეპრესიიდან, ქრონიკული უკმაყოფილებიდან, ქრონიკული აი ასეთი კოშმარული მდგომარეობიდან, მაშინ უნდა დაუსვათ წერტილი. Amas მე ვერ გავაკეთებ, ვერც სხვა ვერ გააკეთებს. Ეს უნდა გააკეთოთ თქვენ. თქვენ ვერ გასაკეთებელია. Ვნახოთ თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ, რა მოხდება. Თქვენი გასვლა ჩანს რაღაცა ურთიერთობიდან, რაღაცა ურთიერთობიდან, რომელსაც მოაქვს თქვენთვის სიმძიმე, ენერგეტიკული სიმძიმე. Თქვენ გადიხართ აქედან. Თქვენ ნახულობთ გზას და ეს ძალიან კარგია. Რაღაცა გზას ნახულობთ. Ეს შეიძლება იყოს შორს ასვლა სხვა ქვეყანაში, ან შეიძლება იყოს საერთოდ დისტანციაზე გასვლა ამ ურთიერთობიდან, ამ სიტუაციიდან. Ამ სიტუაციის მიმართ თქვენ ხართ ზურგშექცევით. აი ამ სიტუაციის მიმართ თქვენ ხართ ზურგშექცევით და ჩანხართ უკვე დამშვიდებული, დაწყნარებული და ვნახოთ ახლა ამ დაწყნარება დამშვიდებას რა მოყვება, როგორც ხედავ ეს პირად საკითხებს უფრო გავს პირად ინფორმაციას. Გრძნობა, რომელიც ახდენდა თქვენს მანიპულაციას, გათამაშებდათ და თქვენც მიყვებოდით აი ამ გზას. მაგრამ მიგიყვანათ სადამდე, მიგიყვანათ ჩიხში აღმოჩნდით, ხო? Არც არაფერი ჩიხის, იქით უკვე არაფერი აღარ იყო. Იძულებული გახდით, რომ გასულიყავით ამ ურთიერთობიდან, ამ სიტუაციიდან. Კარგით, ეს ავიღოთ მაშინ და ხელახლა დავსვათ შეკითხვა თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. Თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Რას იმსახურებთ? Ვნახოთ აბა. Რას იმსახურებთ? Ერთგულებას თქვენი პარტნიორიდან, ასეთი შეხვედრა, ასეთი ნაცნობობა ჩანს მომავლიდან, აი ნახეთ. Ჩანს ორი ადამიანის შეხვედრა. Შემდეგ თქვენი გრძნობები და როგორ კარგად გრძნობთ თავს, ბედნიერად გრძნობთ თავს. Შეიძლება ჩათვალოთ, რომ აი ეს არის ღვთის საჩუქარი. Აი ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, ღვთის საჩუქარი. Აი როგორც როგორ გითხრათ, აი დამსახურებულად რომ მიიღებს ადამიანი, ნახეთ. Სამიანის გულები, სამიანის გულების სამიანი, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი თქვენი შეხვედრა მოხდება და აი ამ შეხვედრას ექნება გაგრძელება, გესმით, განვითარდება ეს ურთიერთობა, აქვს განვითარება. Და აი ძალიან მიხარია, რომ ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის ხოლმე. თქვენს თვალწინ ვიღებდი ამ არგანებს. თქვენს თვალწინ არ იფიქროთ, რომ რამეს ვაწყობდი. ჩემი ინტერესებით და თქვენი გულის მოსაგებად არ იფიქროთ. აი ნახეთ, აქ ამოდის ბედნიერების, დაოჯახების არგანი, დაოჯახების ინფორმაცია. ეს ინფორმაცია უფრო მეტად მათ გაახარებთ, ვისაც არ გაუმართლდათ წინა სიყვარულის წინა ურთიერთობაში და აი ეხლა უკვე თითქოს რაღაც ღვთისაგან მოდის საჩუქარი, ბონუსები თქვენი ბედნიერებისთვის, თქვენი კმაყოფილებისთვის. Თითქოს აი დაბალანსება ხდება, რამდენადაც უიღბლო იყავით წარსულში, იმდენად ბედნიერება გეწვევათ ეხლა ახლო მომავლიდან. Შეხედეთ როგორი არგანი ამოვიდა, ხედავთ ხო?
ეს არის ოჯახის შექმნის არკანი, ეს არის გულების ათიანი, რომელიც არის დაკავშირებული ოჯახთან, გამრავლებასთან, შვილების ყოლასთან, სიყვარულთან, სიმშვიდესთან, ოჯახურ სითბოსთან, ჰარმონიასთან. Მშვენიერი ინფორმაცია, მშვენიერზე მშვენიერი. მეტი რა უნდა უნდოდეს ადამიანს, ამაზე კარგი, ხო? Tu ara da ojachheba da tu ara mchvidoba ojachshi da gamravleba chveni misia ts ari rom da ojachtet da shvilebi viqovliot shvili shvilebi shulta shvilebi da matan ertat gavikharot chvens mati tskherit es aris adamianis misia deakh es aris da modit nakhot ekhla mesame shegitkva ai ise situatsia zogadat Modit, arts cariera ze fikrobt da arts piradze. Vnakhot zogadat ai ra situatsia shemodis tkvens tskhovrebashi, ra unda iqos es. Rats ara qovnebs da shemodis. Risvis unda iqot mzat. Mesame. Risvis unda iqot mzat, aba vnakhot. Chans gza sakmiani sakmiani gza chans is როგორც დავიწყეთ თავიდან sakmiani gza და დიდი მოგება დიდი ფინანსური მოგება ვიღაცას უმართლებს ფინანსებში აი ძალიან უმართლებს და ვიღაცას პირად საკითხებში, ვიღაცა ბედნიერდება აი ამ სიტუაციით, რომელიც შემოდის მათ ცხოვრებაში, მის ცხოვრებაში და ვიღაცა კიდე მდიდრდება. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ვიღაცა მდიდრდება. სიტუაციით, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რომელიც არ აყოვნებს. თქვენ ვერ გააჩერებთ ამ სიტუაციას, შემოდის, თქვენია ეს. Minda gisurot, chemo kargebo bednireba da gmertma knas rom es asrulebuli qos tkvenze. Chveni arxi ukve gamotserili aks 8000 adamians da chota metsats. Didi madloba amisvis qvelas vins gamoizeret chemi arxi, vins ekhla izert, didi madloba. Vins chemtan imqopebit a tundats ekhla am tsutas. Vinc miqurebs, vinc mismens, vinc irchevs chems arxs da ai ese tvals adevnebs am sajaro gashlebs. Qelas didi madloba. Moiçonet video. Es moçoneba autsilebelia tkveni mkhridan. Rogorc ai am informatsis, am shveneri, unikaluri, gadasarev informatsis miqebis sanatslot. Imitom rom ai ese virtualurat sva sashualeba tken ar gavt. Amitom da like-et, moiçonet. Es autsilebelia taros mimart. Es, nu ratkma unda, chemtvisats kargia, rogorc samotivatsiot rom kondes khalisi da interesi tkentan mushaobis da ese qoveltkhiurat sajaro gashlebis da taros arxis tsarmateba ganvitarebistvisats. Ratkma unda. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. რომელიმე აპლიკაციით? WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი. Კიდე რა გამომრჩა? Ხაი ძირითადად აი ეს აპლიკაციები, რომელიც უმრავლესობას გვაქვს. Თქვენ დასვათ შეკითხვებს, დაასახელებთ თემას, რა თემაზე ვისაუბროთ, რა გაინტერესებთ ამ თემიდან, პიროვნების გასვლაზე, პიროვნების შემოსვლაზე, სამსახურის დაწყებაზე, თუ სამსახურიდან გასვლაზე, ევროპაში წასვლაზე და ევროპიდან თუ ევროპიდან წამოსვლაზე და მოკლედ უამრავი შეკითხვები, რაც აი ყოფითი საკითხები, რაც გაინტერესებთ, ხო? რაც გაინტერესებთ, რომ როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. გარკვევა. ეს ძირითადად რა არის, იცით? ეს არის საკუთარ თავთან შეკითხვების დასმა. Როცა ადამიანი დარწმუნებული არ არის,
ამა თუ იმ ნაბიჯს სწორად დგავს თუ არა. თორე პასუხები ისე ჩვენშივე არის უკვე. Პასუხები არის ამ ყველაფერზე. Უბრალოდ რაღაცნაირად სჭირდებათ დასტური. Თითქოს ტაროდან. Სჭირდებათ დასტური, რომ ასე მოიქცე თუ ისე მოიქცე. Კიდევ შეგახსენებთ სინამდვილეში ეს პასუხები თქვენშივე არის უკვე. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.